ამოარჩიე მოცემული სურათებიდან შენთვის სასურველი ცხოველის ფოტოები. დაალაგე შენი მიერ შერჩეული ცხოველის ზრდაგანვითარების ამსახველი ეტაპების ფოტოები. გაითვალისწინე შემდეგი. როგორ იცვლება შენი მიერ შერჩეული ცხოველი სხვადასხვა ფოტოზე? რა ძირითადი ნიშნებით აღწერ მის ცვლილებას? რა არის საჭირო მისი ზრდაგანვითარებისათვის? რა ქვია მის ნაშიერს? ციფრული რესურსის სწავლობთ დაბაშით გამოყენებით შექმენი ფოტოგალერეა, სადაც გამოსახული იქნება შენ მიერ შერჩეული ცხოველის ზრდაგანვითარების სხვადასხვა ეტაპები. დავალების შესასრულებლად დაგჭირდება შემდეგი ინსტრუქციები: სამუშაო სივრცის, სცენებად დაყოფა, შესაბამისი გარემოს პოვნა, შესაბამისი გამოსახულებების პოვნა, შესაბამისი ხმები. დააკვირდი და ახსენი, რით განსხვავდება შენს ნამუშევარზე გამოსახული ფოტოები ერთმანეთისაგან. შეაფასე საკუთარი ნამუშევარი. შენი აზრით, რამდენად კარგად გაართვი თავი დავალებას? ხომ არ გაგიჭირდა ციფრული რესურსის გამოყენება? გაგიადვილდება მომავალში ასეთი დავალების შესრულება?